გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ G2G, ჩვენთან არის სტუმრად ბენი და მოკლედ დღეს გვექნება case of legacy-ის უნეცე რა. იმედია რომ გაგვიმართებს, ეს გაითვალისწინეთ რომ არის random. Wins case-ებს ხსნით, გამოიყენეთ ჩემი პრომო კოდი G, რომელიც არის 25%-იანი, ძალიან არ შეუყვეთ, გამოიყენეთ ის თანხა რომელიც არ გჭირდებათ, გაერთეთ რა skin-ებსაც დააქტებთ, გაიტანეთ. Wins case-ებს არ ხსნით, არც არასდროს გახსნათ, უბრალოდ უყურეთ ვიდეოებს და დაკვირდეთ მასში მოცემული ემოციებით, რომელიც წაგებას ან მოგებას ახლავს. ამ ვიდეოში კი ჩვენი მიზანი იქნება მენი რომ რამე დანა დავაგდოთ, მაგრამ ცოტა რთული არის რა, იმიტომ რომ დანები ძვირია. ჩემი ტაქტიკა რა იყო? ჩემი ტაქტიკა რა იყო, იცი? აბა მოდი ვნახოთ რა იყო ჩემი ტაქტიკა. აა არა არა, მაგას არ გულს. ჩემი кейსი გაქვს გახსნილი და დაგდებული გაქვს ცოტა რაღაც $15. ბიჭო, ეხლა რომ დავაგდოთ ეგრევე, მაგრამ მე მგონი ამით უნდა დავიწყოთ რა. სხვათა შორის ანუ მე განებურებული ვარ ეხლა დიდ ბალანსებით რა. თქვენ არ მოგიწონდეთ მაგხელა ბალანსებს რა თქო და მე ვიცი ისეც არ ხსნით, მაგრამ ხოდა მე მიჭირს ხოლმე რა ეხა პატარა ბალანსებით кейს ოფენინგები, თუმცა ჩემი მეორე ქამურთით წკნუტაო ხოლმე რა, ასე თუ ისე. მოდი დავიწყე ერთი ცალი ამ кейსის გახსნას რა. ო რა? არა ხო. მაგრამ ეს ძვირი უნდა იყოს. ოპა. ოპა. ვაუ. ძამი. ესე მეგონი ბიჭო. მეგონი IP-ზე არის ეს ხო? ეს შერე იგზურო შეშეხედი ხო? ბენის აკაუნტზე დიდი არაფერი არა ახლა თქვა რომ ამან წააგო და ეხლა უნდა მოიტანოს ან მოიგო და ეხლა უნდა წავაგოთ რა რაღაცა. ეგ არის რენდომი რა. ან წააგებ, ან წააგებ. დავა, ეხლა შენ მითხარი ერთ кейსი რომელი გინდა რომ გავხსნა, რა? ბიჭო, არა, ბაზრობს, G2G ბაზრობს, ერთი ცხენი G2G. არა, არა, ეხლა უკვე აი წაგებაში. აი, არ ბაზრობს, არ ბაზრობს. წაგებაში წაგვიყვანს და მე რაღაცას ბაზრობს. მაგრამ ბიჭო, აი ისეთი кейსი. აჰა, აგე. ეუ, დაგვე. როადო. ეს რა? კიდე golden coil უდა იქ. მოდი ეს გავხსნა რა. მე ვაფშე სტა, ანუ არ მიყვარს кейსების გახსნა რა, იქით რა, იქით რა, ან ეს ან ეს. მე მიყვარს აპგრეიდები, $2. ოი, ბედა. შენ აპგრეიდები გიყვარს, იმიტომ რომ აპგრეიდებში რაღაცა პიზდეცებს აგდებ ხოლმე, იმიტომ 100 წელი რომ მე არ დამიგდებს. მოიც, მოიც. აი, ტორმუზის მბრძანებები. მოიც ბაზროს, მეგონი ბაზროს. რა რა ტერმინები გაქვს? ნასწავლი ძმა, რა ბაზროს. არა, ნახე. ეს ხსნიდი შენ кейზებს? გელაპარაკებოდა кейზი? ხო, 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 მელაპარაკებ. მე кайხანია, გეიბენია, რა მელაპარაკება ძმა. აი, რომ მიდის და აი თან მაჩვენებს თან არა, აი მელაპარაკება რა, მიხმობ თავისკენ. რა $4 გინდა ხო кейზი? ხო, არ გაუშვი ერთი. არა, ერთი. ხაფას გავხსნით. ე რა კაცი. დიდი ამონებით, მაგრამ ექშენს ვიდეოში. აქ რა ხდება? ტრეში ვარდება ყველაფერი, ხო? მოიც აქ რა. ე, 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 ერთი. ნაიტვიში $30. აა რა, ექვსი. ვაი. რა, ბიჭო, ეს $2 მეგონა რომ გადაიხადე. $21 გადაიხადე, მაგიტო გეუბნები ეს გააკეთები. სახეზე არ შემოხედე? კი ახლა გაგიხარდა ნაიტვიში და ფლიშიც. აი არ უნდა გავხსნა მე ეს კეისები შასი არა. ეტა ბიჭო, ის ბაზროს ვთქი გეუნი რა, ჯით რასაკეთე გეხოთ. აუ აი და რა დანა ის დანა, სო დამთავრებული ყველაფერი. ეგ უბრალოდ დამარწავეთ კი რასაკეთე. რა თქო ბიჭო, რაღაცა ცოტა დაგეყვირა რა. მეთქი იცის ახლა რაღაცა. იცის არა იმენ. ელაპარაკება მეთქი რაღაცა იქნება რა დაუძახა თვითონ кейსმა მე. ხო გითხარ გეიბელი აღარ მეძახის მე, სო 16 კეისი გავს გახსნა კაუნტერში და არ დამგდია არაფერი. გეუნები იმ кейში უნდა წავიდეთ ისე, იმიტომ რომ მელაპარაკება რაღაცეებს. აი ეხლა უნდა დავაკეთოთ. აი ეხლა უნდა დავაკეთოთ. შენი კარა. აი პროსტა რა. აუ იმენა. აი ბიჭო, შენ გინდა დანა ხო? თავარია რომ დანა იყოს. ნაუაჭა. რომელი დანა იქნება არ გაინტერესებს ხო? მე მაქ ახლა Falcon Knife, Rust Coat. აი კაკრას Shadow Dagger-ები Rust Coat. Shadow-ი ისავით. Shadow-ი. აი, ვერი ბაზრა ბიჭო, ჩემი, იმენა არ გელაპარაკება. ეს რვაველი გევასება, ხო? კი, კი, ძალიან კარგი. აი ეს. დავა, რა გონდეს და ამდუსტო, სო, რა? ერთ-ერთი ყველაზე დაჰეითებული დანა არის. არა. ბაზროს ბიჭო, არა. დადო ჩემი. სო, მორჩა ძმა. ბიჭო, ეგ არის ძალიან კარგი ვიდეო გამოდი, ხო? აი დრაგონ ლორი ხო აქ ჯიტუჩი საღარო ძეგა ჯიტუჩი საღარო და რომ გამატარინოს გინო ვატაკო
ეგო ჯითო ჯი უკვე ამოცურა. არა ბიჭო, გახსენი. 50 50. ეს გახსენი, რომ მეbazრები. ერთხელ გახსენი მაჩვენი იქნებ ბაზრო. აი ეს რომელი იყო 4 დოლარი? ვის იყო? Paris Kicks. 60 დოლარი. ახლა რაღაცას ბაზრობს. კი, მაგარი იფასრა. არა, არა, ერთიც, ერთიც და 4 დოლარი. ამას შეხედეთ. 11000 დოლარიანი დრაგონები და ბიჭო. ხა 4 დოლარი, ხო? 5 დოლარი. მოიწე რამდენი? ხო, პატარა პროცენტი. ლიჯი, აბაი. იქნება და ვაფშე არ გაბატარინო არასოდეს. მე რა შუაში, შენი აკაუნტია. მე უნდა დააჭირო გატანს. ატყობილად. აი არ ბაზრობს ბიჭო. კაი, ხა, ერთიც არის და ვსო. ერთიც და ვსო. რაღაც მძიმედ გახსნა, მოიცა? ბაჭი. შენ, აი პროსტა რაბედიგინა, იქით ჰაიპერბისტი აზიმოვი იქიდან. აი ერთი იდეა მაქვს რა. სამბე ისეთი არ დააბრეხო. რა იარაღები გინდა რა? ემოთ ხო დავაგდეთ. კი ბატონო. AK. ჯერა ვეპე თუ? მოდი AK იყოს. დრაგონი. არა, ა ბალანსით ფიქრობ მაგას? ბიჭო, კონტენტისთვის ერთი 20 დოლარი დაიტოვე ბალანსზე და 30 დოლარის кейსები გავხსნათ. ბიჭო, кейსები ვაფშე არასწორებს. შენ ძალიან გემბლერი ხარ, ჯიგარო. ეს რა, ქრომ ქენონი ახალი ავეპეა? ა ეს ის არა? თუ არა. იმ მაშინ ა ახალი კოლექციის არ მომწონდა. ხო, არა, არა. აი ხა მე მინდა რომ ანუ ამ ბალანსით აი გავფარმოთ რა სკინები. აი 1%-ში რას დაგვიგდებს? ბიჭო, ზერ უნდა წავა. და ხარო და ბევრჯერ უნდა წავა. ახლა დააგდოს. 1%-იანი ბევრ 1 2 3 4 5 6 7. ამა ნახე ბიჭო, რე ბიჭი და ახლა რაღაც გაუძლებ ერთ მომენტში და 11 12 13 14 15 16. ერთხელ ესე გავაკეთე რა ვიღურ ასჯერ. 200 ჯერ? ხო. ხო. და და აა ნახე რა. ვაიმე. სტოპ. 25 26. როგორი დროა? აა ერთი 15 დოლარი წავაგეთ მე მგონი. 20 დოლარი აქვს. სადაც 9 დოლარი წავაგეთ. 54 დოლარი იყო. აი ეს უნდა დავაგდოთ. ბაგზა არა გქანო, განწირულები ვართ რა. ეტა სირცხვილი. ჯიტო სირცხვილი. აი ვის მოჭ. სირცხვილი ვერა. ჯერ ერთი სირცხვილი იყო 21 დოლარი ერთ кейს. აი აი აი. აუ სირცხვილი გადარტე, გადარტეა. გამორთე. არა ბიჭო, არ დავნებდი. აი აი. დახუჭე თვალები, დახუჭე. ვიცი, არა, არ მე ვერ დახუჭე თვალებს. ფიზიკურად არ შემიძლია ეგეთ რაღაცები. აი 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 აი. მე გეუბნები შევიდეთ кейსებში. რაღაცა სისულელეები რო დავარდება, აღარ დაგვენანება. ყოველ შემთხვევაში მე აუ რაღაცაში, აი ბიჭო, ეხა უავეფოთ რომ გულ გაგიშო. ბიჭო, 20 დოლარი ჩავრიცხავ და 20 დოლარი ვიყიდი მაგ. მართალი ხარ, აი აქამდე გეთქვა. აი ეგრე მემართება. ეგრე მემართება რა. გახე ბიჭო, 40 დოლარი წავაგეთ იმაში. 20 დოლარი. ანუ გავიდეთო აბობდი? მე ვაბობდი ერთი დახევარი საათი. არა ბიჭო, ნუ გახსენი. დაიცა? აი მე ახლა დააგდოს რა, შევი. აი ხედე რა. ეს 40 დოლარის წაკების შემდეგ. ყველაზე რენდომ ვიდეო არის, აი ბიჭო, არ ვიცი, აი ვინ ბაზრობს რა? ვინ ბაზრობს დაანებე თავიჩე? მე მესაუბრე. აი შენ მე ბისვია, რომ დააგდოს ჩათვალე, რომ მანქანა გაკნაკი. ო, მანქანა გაასწორებ. ხა, მოდი გავიდეთ. მოდი დავივიდეთ, ხო? ბიჭო, რომ მოსა, აი აქ მაგ დაგდები რა. ანა? როგორ 30 кейს ერთად რო გახსენი? 10000 დოლარი ჩატარდა. ერთი დააგდო. აი აი ეს იყო. ვაი. კიდე ერთი ბაზროს, ბაზროს. ბაზროს. ვაი. არ დაიჯერე. ბაზროს, ბიჭო, არ ბაზროს. 11 დოლარი მაქვს და არ მინდა რომ გავანიაო. ეხლა ერთ 11. მოჩი, მოდი კალაშას აპგრეიდი ვცადოთ რა. მე მაგას ვიყავს რა. ნამაზია, პროსტა ნაკაწრები არ ეთყობა რა. აი ეს დავაკეთე, ბიჭო. არა, ვერ შევა რაღაც თავის გასაკეთებლად. მე მგონია რომ ეხა უნდა ვატაკო. კაი დიდი მოშნე. ხო. აა, ისა ეს ტრიალები? არა, არა, აი ეს. ვატაკო? არ ყველაფერი ან არაფერი? არა, არა. ბიჭო, რა გაგვი ანუ ეხა. კაი ატაკე მაგით ვიტაც. 3 2 1. კაი. 18 დოლარიანი კალაშა ეხა არაფერი. ლამაზად დავასრულ. მეტი კი არაფერი გული. თორე ჩვენ ეხა სკინები რომ გინდოდეს პირდაპირ ვიყიდეთ. აბა რა.
ეგარ. ახლა ეს კალაშა დავაუპგრეიდოთ Dragon Lore-ზე. დაში სკინი არა გაქვს გატანილი, ბიჭო არაფერი. ეუნე ბიჭო იმენა. ხოდა სასტროფო თუ აჭერ ეხა გამოტანეს. სტოპიერ. არ დაგაქ ხო? ახ რობე იმას მეკაკე, ჩემი ბრაუზერი თუ შესულიყავი და ჩამეტრიალები. არა, არა, აზრია, აი, სისულელე არის რა. Not bad, ეხა, რო თქვათ, რომ რაღაც სასწაული პროფიტი გავაკეთებ და რაღაც არა, რა, მაგრამ რაღაცები დავაგდეთ, რომელსაც გამოვიტანთ და გაითვალისწინეთ, რომ ეს არის რენდომი და ხან წააგებ, ხან მოიგებ. უფრო წააგებ, ეს არის გასართმელი, როდესაც кейსებს ვსდი, ვერთობი ხოლმე მაგით რა. იმიტომ არ ვსნო პროფიტი. ხა მეც გავერთ. ხო და. აი, ბიჭო, ასე კარგად როცა მიდის, მეც ვერთობ რა. თავის შემთხვევაში კარგად არასოდეს არ ვიდიოდა. შენი ვაჟკაცობები. ვიცი კიდე ვაჩვენო, ფერფასები წავუგია. სად პლანგავს ქართული იუთუბერი ფულს? სკემერებიც გავადებ. ვა, მიყვარს ესე კარგად რომ თავდები. აი დასასრული ქონდა ხო ვიდეო, შედეგიანი ვიდეო იყო, ხო? სკვატაჟორს არ ხდება ხშირად ესეთი რამე და გაითვალის. ეხა კაკი დიშენთანას, ამოდანაც წკატივი, გადაადგილოთ და იყიდი ეხა ცოტა რაღაცა. ხო, ერთ ანუ ახლა ამდანულ იდეაში ის მინდა. ეს შევაზავო და კაი გამოვაზავო. პირველში ნახოთ ეს დანა. ო, ფილ ტესტიდი არ. ბიჭო, ძალიან კარგი ანიმაცია აქვს ამდანას და ძალიან ბიჭო, არა, სურვაივალი არ მეواس. ალბათ, ყველაზე ერთ-ერთი კარგი დანა არის თან ანიმაციით და თან ამას ნაკაწრები საერთოდ არ აქვს. მართალია ის არ, აი, შენ დანას ჯობია 1000 ჯერ რა. ბიჭო, არა, ფალკონი მირჩევნია მე 1000 ჯერ. ხო და შენ თუ შენ რო გირჩევნია. ფალკ არ, ფალკონის ანიმაციას, ამის ანიმაციები ჯობია 1000 ჯერ რა. თან ამას უფრო ბრტყელი პირი აქვს ვიდრე იმას რა. ჩემ პირველ დანა იყო ის არ აქვია გატნაივ გამადოპლერი. აი მაშინ ადრე YouTube-ზე რო ვიყავით, მაშინ მაჩუქა subscriber-მა. გამადოპლერი ისა გატნაივ. მაშინ ღირდა ოღონდ $130. ეს საერთოდ არ არის რა პოპულარული დანა და ეხ შენ თუ გევასება, აი ხო, გასაგებია. მეც მევასებოდა რა. ადრე არ მევასებოდა ფალკონი ვაფშე, მე მეზიზღებოდა და ახლა პროსტა ანიმაციებს დავუმოყავ რა. ხო, ეხა სხვა შორის ანიმაციები და რაღაცა. დაფიქსეს ხელზე დაყენება რა. ადრე ძალიან შეიძლება თ აკეთებს. ხო, არა, ძალიან ხშირად აკეთებს. ძალიან ხშირად აკეთებს. ეხლა ელვონია სტიკერებს. Not bad, რა. ბიჭო, მე მგონი ამახინჯებს ეს სტიკერი. თუ აი რა ფასიანი არის ეგ ნახე. თვითონ ბარემ რო გითხრა შენს ინვესტიციის შესახებ. 70 ცენტების თითო. შენო ინვესტიციის შესახებ რო გითხრა. ჩემი ჩაწოლილი ინვესტიცია მოდი გაჩვენოთ. და რა არ ვიცი, კიდევ კარგი რომ მე ვარ და მე გავაკეთე ეს ინვესტიცია, ბოლო-ბოლო ავდგები და გავხსი. გააქვს ისინი ქიები? ჯერ არა. არა, $2500 ჭირდება. არა, ამის $2500-ის ქის ყიდოს აპირე. არა, ძმაო. ბატლობს. იყოს. იყოს არ მინდა თქვენთვის დამიტოვე. კაი, მოკლედ ბენი, მე ძალიან გამიხარდება ერთ-ერთი ზიმაპს რო განვაახლებ მე, თუ მესტუმრები. მეც გამიხარდება. დავამზადებ და გაჩვენებ როგორი გამოვა და იქნება და იქ ერთ-ერთზე ვითამაშოთ გავერთოთ. თქვენ კი მეგობრებო, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხები და კომენტარებში გაგვამხრევეთ ხოლმე. აბა ხე, კარგად. კარგად.